მოგესალმებით, მე გახლავართ დარეჯან ლორთქიფანიძე, ვაგრძელებთ ბიოლოგიის გაკვეთილებს მე-11 კლასში. თემა არის გენეტიკა. განვიხილეთ ჩვენ ამ თემის გარშემო რამდენიმე საკითხი. წინა გაკვეთილზე განვიხილეთ შეჭიდული დამემკვიდრების მოვლენა. დღეს უნდა განვიხილოთ სქესის განსაზღვრის მექანიზმი და სქესთან შეჭიდული დამემკვიდრება. სქესი ეს არის ორგანიზმის მორფოლოგიური, ფიზიოლოგიური, ბიოქიმიური ნიშან-თვისებების ერთობლიობა, რომელიც გამეტების საშუალებით განსაზღვრავს შთამომავლობაში ნიშან-თვისებების გადაცემას, სქესს და ასევე თაობათა მონაცვლეობას. არსებობენ თალსქესიანი ორგანიზმები, ანუ დედრები და მამრები, რომლებიც თანაბარი რაოდენობით ჩნდებიან შთამომავლობაში 50-50%. მაგრამ მაინც როგორ ხდება სქესის განსაზღვრა? სქესის განსაზღვრა ხდება განაყოფიერების მომენტში, როდესაც ზიგოტაში ქრომოსომული კომპლექტი წარმოიქმნება, სწორედ მასია დამოკიდებული მდედრი ინდივიდი განვითარდება მისგან თუ მამრი. დროზოფილას მაგალითზე განვიხილოთ, როგორ ხდება სქესის განსაზღვრა თალსქესიან ორგანიზმებში. სხვათა შორის, ეს თემა შეისწავლა თომას მორგანმა თავის ჯგუფთან ერთად. მან აღმოაჩინა, რომ დროზოფილას ქრომოსომულ კომპლექტში არის 3 წყვილი, ანუ 6 ქრომოსომა, რომლებიც მდედრებს და მამრებს ერთნაირი აქვთ და მათ აუტოსომები უწოდა. მაგრამ მე-4 წყვილი ქრომოსომა მდედრს აქვს 2 ჩხირისებური ქრომოსომა, ეკრანზე ხედავთ თქვენ, ხოლო მამრს აქვს 1 ჩხირისებური და 1 მოხრილი ქრომოსომა. ამ ჩხირისებურ ქრომოსომებს X ქრომოსომები უწოდეს, ხოლო მოხრილ ქრომოსომას Y ქრომოსომა. მორგანმა ასევე დაადგინა, რომ თუ ზიგოტაში მოხვდება 2X ქრომოსომა, მისგან ყოველთვის მდედრი ვითარდება. თუ ზიგოტაში მოხვდება X და Y ქრომოსომა, მაშინ მამრი ვითარდება. თქვენ ეკრანზე ხედავთ ახლა დროზოფილას ქრომოსომული კომპლექტის შემადგენლობას. ხედავთ, რომ მდედრი დროზოფილას ქრომოსომული კომპლექტი შედგება 6 აუტოსომისა და 2X ქრომოსომისაგან. ხოლო მამრი დროზოფილას ქრომოსომულ კომპლექტში არის 6 აუტოსომა და X და Y ქრომოსომა. მეიოზის პროცესში ხდება გამეტების წარმოქმნა, რომელშიც ქრომოსომთა რაოდენობა განახევრებულია, გახაპლოიდურებულია. ამიტომ მდედრი დროზოფილა წარმოქმნის ერთნაირი სახის ორ გამეტას, რომელშიც ქრომოსომების რაოდენობა 3 აუტოსომას პლუს X ქრომოსომა. ხოლო მამრი წარმოქმნის 2 სახის გამეტას. ერთი არის 3 აუტოსომას პლუს X ქრომოსომა, ხოლო მეორე სახის გამეტა ეს არის 3 აუტოსომას პლუს Y ქრომოსომა. რაც შეეხება სქესის განსაზღვრას, ხდება როგორც გითხარით განაყოფიერების მომენტში და ამ შემთხვევაში დამოკიდებულია მამრის გამეტაზე. თუ კვერცხუჯრედს განაყოფიერებს გამეტა, რომელშიც არის X ქრომოსომა, მაშინ ასეთი ზიგოტიდან განვითარდება მდედრი ინდივიდი. მაგრამ თუ კვერცხუჯრედს განაყოფიერებს გამეტა, რომელშიც არის Y ქრომოსომა, მაშინ მისგან განვითარდება მამრი ინდივიდი. სქესის განსაზღვრის ასეთივე მექანიზმი ახასიათებს ადამიანსაც. ადამიანს აქვს 46 ქრომოსომა, 23 წყვილი. 23 წყვილი სწორედ წარმოადგენს სასქესო ქრომოსომებს. მდედრს აქვს 2X ქრომოსომა, ხოლო მამს აქვს X და Y ქრომოსომა. სქესის განსაზღვრის ქრომოსომული მექანიზმის 4 ტიპი არსებობს. პირველი ტიპია, როდესაც მდედრები არიან ჰომოგამეტურები. ჰომოგამეტური ნიშნავს, როდესაც წარმოქმნის ერთი სახის გამეტებს, ხოლო მამრები არიან ჰეტეროგამეტურები. ანუ ისინი წარმოქმნიან 2 სახის გამეტებს, X-იანს და Y-იანს. როგორც ეს ჩვენ განვიხილეთ დროზოფილას და ადამიანის მაგალითზე, გარდა ამისა, ყველა ძუძუმწოვარი ცხოველი, ქვეწარმავლების, ამფიბიების, თევზების ნაწილი ასე ხდება სქესის განსაზღვრა.
მეორე ტიპის სქესის განსაზღვრის არის, როდესაც მდედრი არის ჰომოგამეტური, ხოლო მამრი ჰეტეროგამეტური, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ მამრს ამ შემთხვევაში არ გააჩნია Y ქრომოსომა. მამრიც წარმოქმნის ორი სახის გამეტას, ერთს X ქრომოსომიანს, ხოლო მეორე გამეტა იქნება მხოლოდ აუტოსომებიანი. სქესის განსაზღვრა, კვლავ როგორც ვიცით, ხდება განაყოფიერების მომენტში, თუ X ქრომოსომიანი განაყოფიერებს კვერცხუჯრედს, მდედრი ორგანიზმი გავითარდება, თუ მხოლოდ აუტოსომებიანი განაყოფიერებს კვერცხუჯრედს, ამ შემთხვევაში განვითარდება მამრი ორგანიზმი. ამ დროს მამრ ორგანიზმს აქვს ერთი ქრომოსომით ნაკლები მდედრთან შედარებით. სქესის განსაზღვრის ასეთი მექანიზმი დამახასიათებელია კალიებისთვის, კუტკალიებისთვის, ჭრიჭინებისთვის, სხვადასხვა ტარაკნებისთვის, ასევე ხოჭოებისთვის და ძუძუმწოვარი ცხოველებიდან საინტერესოა, რომ სქესის განსაზღვრის ასეთი მექანიზმი აღმოაჩინეს აქვს კენგურუს. რაც შეეხება სქესის განსაზღვრის მესამე ტიპს. ამ შემთხვევაში მდედრები არიან ჰეტეროგამეტურები, ხოლო მამრები ჰომოგამეტურები. და სქესი დამოკიდებული არის ამ დროს მდედრის გამეტაზე. ასეთი სქესის განსაზღვრის მექანიზმი ახასიათებს ფრინველებს, პეპლებს ახასიათებს, აღმოჩენილია მარწყვშიც, ზოგიერთი წყლის ბაღლინჯოებს ახასიათებს. მეოთხე ტიპი ეს არის დიპლოიდურ ჰაპლოიდური ტიპი. ჰაპლოდიპლოიდურ ტიპსაც უწოდებენ მას. სქესის განსაზღვრა ხდება მთლიანი ქრომოსომული კომპლექტი და დამოკიდებულია იმაზე, თუ რა რაოდენობის ქრომოსომები არის ზიგოტაში. როდესაც მთლიანი ქრომოსომული კომპლექტია ზიგოტაში, მისგან ვითარდება მდედრი. ხოლო თუ გაუნაყოფიერებელი კვერცხუჯრედიდან ვითარდება ორგანიზმი და შესაბამისად ჰაპლოიდური ქრომოსომული კომპლექტია მის ზიგოტაში, ვითარდება მამრი. ასეთი სქესის განსაზღვრის მექანიზმი ახასიათებს ფუტკრებს, ჭიანჭველებსა და კრაზანებშიც არის ეს აღმოჩენილი. როგორც თქვით, ძირითადად ქრომოსომული სქესის განსაზღვრის მექანიზმი არის 4 ტიპის. თუმცა ფენოტიპური სქესის განსაზღვრის მექანიზმიც არსებობს, მას დაწვრილებით უფრო განვიხილავთ მოდიფიკაციურ ცვალებადობაში. ამ შემთხვევაში სქესის განსაზღვრა დამოკიდებულია განაყოფიერებული კვერცხუჯრედი როგორ ტემპერატურაზე განვითარდება. მაგალითად, ქვეწარმავლების უმეტესობაში და მათ შორის ნიანგებში, ალიგატორის მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, თუ კვერცხი განაყოფიერებული კვერცხი ვითარდება 32 გრადუსზე უფრო დაბალ ტემპერატურაზე, მისგან ვითარდება მამრი ინდივიდები, მაგრამ თუ კვერცხის განვითარება ხდება 32 გრადუსზე უფრო მაღალ ტემპერატურაზე, მაშინ მისგან მდედრი ინდივიდები ვითარდებიან. ასევე სქესის განსაზღვრის ესეთი ფენოტიპური მექანიზმი დამახასიათებელია წვრილი კიბოსნაირებისთვის, დაფნიებისთვის, ასევე დამახასიათებელი არის ბუგრებისთვის. მთელი ზაფხულის განმავლობაში ისინი სწორედ ასე დიპლოიდურ კვერცხებს, გაუნაყოფიერებელ კვერცხებს დებენ და გარემო ტემპერატურაზეა დამოკიდებული, მისგან ყოველთვის იჩეკებიან მხოლოდ მდედრები. ხოლო შემოდგომაზე დადებული გაუნაყოფიერებელი კვერცხებიდან დაბალი ტემპერატურის პირობებში მოხვედრილი კვერცხებიდან გამოდიან მამრი ორგანიზმებიც. მოკლედ სქესის განსაზღვრის მექანიზმი განვიხილეთ. ეხლა ჩვენ უნდა გადავიდეთ და ვისაუბროთ, როგორ ხდება სქესთან შეჭიდული დამემკვიდრება. სქესთან შეჭიდული დამემკვიდრება ნიშნავს, რომ სასქესო ქრომოსომებში ადრე ეგონათ, რომ მხოლოდ სქესის განსაზღვრელი გენებია ლოკალიზებული, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი გენია მოთავსებული მასში. მაგალითად, ადამიანის X ქრომოსომაში 1500-მდე გენია ლოკალიზებული, ხოლო Y ქრომოსომაში მხოლოდ 80-მდე. Y ქრომოსომა გაცილებით მცირე ზომის არის, ვიდრე X ქრომოსომა. შესაბამისად, X ქრომოსომაში უფრო მეტი გენებია, ვიდრე Y ქრომოსომაში.
და ის გენები, რომლებიც იმ უბნებშია მოთავსებული, რომლის ჰომოლოგიური ქრომოსომები არ არსებობს Y ქრომოსომაში, მამრებში ვლინდება გენი როგორც რეცესიულ მდგომარეობაში, ასევე დომინანტურ მდგომარეობაში. ხოლო მდედრო ორგანიზმებში, რომ გამოვლინდეს რეცესიული გენი, აუცილებელია იგი არსებობდეს ორივე X ქრომოსომაში. ასევე სქესთან, როგორც გითხარით, სასქესო ქრომოსომებთან დაკავშირებული არის ბევრი ნიშან-თვისება. მათ შორის გახლავთ ისეთი ნიშან-თვისებები, რომლებიც სხვადასხვა დაავადების გამომწვევია. ცნობილია მაგალითად ასეთი დაავადება ჰემოფილია, რომელიც სისხლის შეუდედობლობას იწვევს იმის გამო, რომ სისხლის პლაზმაში არ არსებობს რომელიღაცა სისხლის შემადედებელი ფაქტორი. ეს მინდა განვიხილოთ კონკრეტული მაგალითის შემთხვევაში. ზოგადად ჰემოფილია ფართოდ გავრცელებული დაავადებაა, უფრო ხშირად ვლინდება მამრებში, ვინაიდან ეს არის X ქრომოსომასთან შეჭიდული რეცესიული გენი და დედისგან მიღებული ეს X ქრომოსომა ნებისმიერ შემთხვევაში რეცესიული გენი მამრში იწვევს ამ დაავადებას. ხოლო ქალები იშვიათად არიან ამ დაავადების ფენოტიპურად და იშვიათად ვლინდება ქალებში. მხოლოდ მაშინ, როდესაც დედისგანაც იღებს ამ გენს და მამისგანაც და ასეთი შემთხვევები ძალიან იშვიათია. ეხლა შევხედოთ ამოცანას. ჰემოფილიკის ქალიშვილი თხოვდება ჰემოფილიკის ვაჟლზე. ესე იგი ორივე მშობლები ჰემოფილიკები ყავთ. თუმცა საცოლე და საქმრო ჰემოფილიით არ არიან დაავადებული. განსაზღვრეთ დაავადებული ბავშვის დაბადების ალბათობა. შევხედოთ სქემას. ხედავთ, რადგან ვიმსჯელოთ ახლა, მოდი, რადგან საცოლე და საქმრო ჰემოფილიით დაავადებულები არ არიან, ესე იგი მათ გააჩნიათ დომინანტური გენი, რომელიც სისხლის ნორმალურ შედედებას განსაზღვრავს. ამიტომ ქალის გენოტიპში აუცილებლად იქნება XH დიდი ქრომოსომა. მაგრამ ვინაიდან ის არის ჰემოფილიკის შვილი, სულ ერთია დედა იყო ჰემოფილიკი თუ მამა, ის აუცილებლად მიიღებდა მათგან XH პატარა გენს, ანუ ჰემოფილიის გენს. ამიტომ ქალის გენოტიპი, საცოლის გენოტიპი ამ შემთხვევაში არის XH დიდი, XH პატარა. რაც შეეხება საქმროს, რადგან ამოცანაში მოცემულია, რომ ის ჯანმრთელია და ამ გენის მატარებელი არ არის, ამიტომ მისი გენოტიპი ცალსახად იქნება XH დიდი Y. ნახოთ, შევხედოთ გამეტებს. ქალი წარმოქმნის ორი სახის გამეტას, XH დიდს და XH პატარას, ხოლო ვაჟი წარმოქმნის ორი სახის გამეტას, XH დიდს და Y-ს. შესაბამისად, ჩვენ ადვილად შეგვიძლია პენეტის ცხრილის საშუალებით გამოვთვალოთ, დავადგინოთ დაავადებული ბავშვის დაბადების ალბათობა. როგორც ხედავთ, ერთ-ერთი შვილი ქალი არის XH დიდი, ის არის აბსოლუტურად ჯანმრთელი, ხოლო მეორე ქალი არის XH დიდი, Y და ის არის მატარებელი ამ გენის, თუმცა ფენოტიპურად ჯანმრთელი. რაც შეეხება ვაჟებს, XH დიდი, Y მიანიშნებს იმაზე, რომ ის არის ჯანმრთელი, ხოლო XH პატარა Y-ის გენოტიპის მქონე ვაჟი არის ჰემოფილიით დაავადებული და შეკითხვა განსაზღვრე დაავადებული ბავშვის დაბადების ალბათობა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი ბავშვის დაბადების ალბათობა ამ ცხრილიდან გამომდინარე ვხედავთ, რომ არის 1/4, ანუ 25%. ცნობილია ასევე X ქრომოსომაში ლოკალიზებული რეცესიული გენით გამოწვეული დაავადება დალტონიზმი. დალტონისტები ვერ არჩევენ მწვანე და წითელ ფერს ერთმანეთისგან. განვიხილოთ ამოცანა. დალტონიკი მამაკაცი ქორწინდება ნორმალური მხედველობის ქალზე, რომლის მამაც დალტონიკი იყო. როგორი მხედველობა ექნებათ მათ შვილებს?
გადავიხილოთ ახლა, რადგან დალტონიკი მამაკაცი ყავს, აუცილებლად მისი გენოტიპი იქნება XD პატარა Y. მაგრამ დალტონიკი შვილი ნორმალური მხედველობის ქალის გენოტიპი კი იქნება XD დიდი XD პატარა. შესაბამისად, ქალის გამეტებია XD დიდი XD პატარა, ხოლო კაცის გამეტებია XD პატარა Y. პენეტის ცხრილის მიხედვით ჩვენ დავადგინოთ, შეგვიძლია დავადგინოთ, როგორი მხედველობა ექნებათ მათ შვილებს. ჩანს, რომ XD დიდი XD პატარა ექნება ერთ ქალს, რომელიც იქნება ნორმალური მხედველობის, ხოლო მეორე ქალს ექნება XD პატარა და ის იქნება დალტონიკი. ვაჟებიდან რაც შეეხება XD დიდი Y ექნება ერთ ვაჟს და ნორმალური მხედველობა, ხოლო მეორეს ექნება XD პატარა Y გენოტიპი და ის იქნება დალტონიკი. ესე იგი, შვილების 50% ამ შემთხვევაში არის ნორმალური მხედველობის, ხოლო 50% აქვს დალტონიზმი, ეს დაავადება. ასეთი ამოცანა მინდა განვიხილოთ. ცნობილია, რომ კატებში შავი შეფერილობა დომინანტური ნიშანია, ხოლო წითელი შეფერილობა არის რეცესიული ნიშანი და განსაზღვრავს ბეწვის შეფერილობას. და თუ მას ამ ბეწვის შეფერილობის გენს აღნიშნავთ B100, მხოლოდ ასეთი ჭრელი კატები, ანუ კუსებური შეფერილობა, მხოლოდ იმ შემთხვევაში ვითარდება, როდესაც გენოტიპში არის B დიდი და B პატარა გენიც, ანუ ჰეტეროზიგოტურ მდგომარეობაში უნდა იყოს ორგანიზმი. დაკითხვა, ამოცანა გვეკითხება, რომ შეიძლება თუ არა მამრი კატები იყვნენ კუსებური შეფერილობის. თუ ვიმსჯელებთ, ვნახავთ, რომ ორი X ქრომოსომა აქვს მხოლოდ მდედრ კატას. შესაბამისად, ჰეტეროზიგოტი გენოტიპი ექნება მხოლოდ მდედრს. ამიტომ პასუხი ამ ამოცანის არის ასეთი, რომ მამრი კატები იქნებიან ან შავები, ან წითურები. კუსებური, ანუ ჭრელი შეფერილობის კატა არ არსებობს. არის ისეთი დაავადებებიც, რომლებიც ლოკალიზებული არის Y ქრომოსომაში, მაგალითად, ყურის ბიბილოზე თმიანობა. და რა თქმა უნდა, თუ მამას აქვს ეს გენი, ყველა შვილს გადაეცემა შთამომავლობაში მხოლოდ ვაჟებს. გადაეცემათ ჰიპერტრიქოზის, ანუ ყურის ბიბილოზე ბალნიანობის გენი. მოკლედ შევაჯამოთ, დღეს ჩვენ განვიხილეთ სქესის განსაზღვრის მექანიზმი და სქესთან შეჭიდული დამემკვიდრება. როგორც ხედავთ, მორგანს და მის გუნდს მნიშვნელოვანი აღმოჩენები ეკუთვნის და სრულიად სამართლიანად ითვლება მორგანი გენეტიკის ასევე ფუძემდებლად მენდელთან ერთად. მან, როგორც ვთქვით, უკვე აღმოაჩინა შეჭიდული დამემკვიდრების მოვლენა, სქესთან შეჭიდული დამემკვიდრება, ქრომოსომული რუკების აგების პრინციპი და ქრომოსომული თეორია. ქრომოსომული თეორიის დებულებები კი შემდეგია, რომ ქრომოსომებში გენები განლაგებულია ხაზობრივად, ერთ ქრომოსომაში ლოკალიზებულ გენებს შეჭიდული გენები ეწოდებათ, შეჭიდულ გენთა რიცხვი ქრომოსომთა ჰაპლოიდური რაოდენობის ტოლია და გენებს შორის მანძილი პირდაპირ პროპორციულ დამოკიდებულებაშია კროსინგოვერის პროცენტთან. დღეს მე ამით გემშვიდობებით, დავალებად გექნებათ ამოცანების განხილვა სწორედ შეჭიდულ დამემკვიდრებაზე. მომავალ შეხვედრამდე კარგად მზადდებოდეთ.